Михаил Мачаварьяни აცხადებს, რომ ლარის კურსი კვლავ დაეცემა და საზოგადოება ინფლაციის პრობლემის წინაშე აღმოჩნდება. Депутаты ვარაუდობს, რომ ლარი შესაძლოა 2.5 ნიშნულს გადასცეს. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი პასუხისმგებლობას ქვეყნის ეკონომიკურ გუნდს აკისრებს. ლარის კურსთან დაკავშირებით საგაზეთო ინტერვიუში ინფრასტრუქტურის მინისტრმაც ისაუბრა. Ნოდარ ჯავახიშვილი ამბობს, რომ თავრობის ეკონომიკური გუნდი აქტიურად მუშაობს, თუმცა ეს შედეგზე რატომღაც არ აისახება. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი შეძენა 2 ლარად და 44 თეთრად არის შესაძლებელი. არის ალბათობა, ჩემი პროგნოზით, ლარი დაახლოებით გადასცილდება 2.5-ის ნიშნულს. ჩემი პროგნოზით და აქ პრობლემა არა მარტო ის არის, რომ პრობლემა შეექმნება ინფრასტრუქტურის დაფინანსებას, პრობლემა შეექმნება დენის ტარიფს, პრობლემა შეექმნება ფასების გაძვირებას და იქნება სერიოზული პრობლემა ინფლაციის ამ ქვეყანაში. უბრალოდ იქნება პროდუქტი და მოქალაქეები ეხლაც რას ყიდულობენ და იმაზე ნაკლებს იყიდიან. ანუ იქნება რეალურად ინფლაციური ფასებისა და ინფლაცია.